დემოგრაფიული შეიცვლება, ეს სულ მალე რაღაცა 5-10 წელიწადში რა ვიცი, გავნახებია და მერე უკვე პროცესი წავა და ძალიან საშიშია ეს. ეს ჩვენი ქართველები მოუწოდებ, რომ დაბრუნდნენ სამშობლოში. დღეს თუ ხوار როცა იქნება, უნდა და ყველა თავის ბუდეს უნდა დაუბრუნდეს და ეს უნდა მოხდეს. არაფერი არ მოხდება, არ გვეშინიათ. საშიშია შვილო, იმიტომ რომ აი ეხლა რო აფეთქებებია ისრაელში, აი იცი რო წამოვლენ ირანიდან, ხო იცი, არ ვიცი შენ რანაირი და რა არის არა, ხო, შემოდიან, მაგრამ არავინ არ ვიცით რანაირი. ზოგი კარგია და ზოგი მართლა არ არის კარგი, სანდო არ არის. საერთოდ ვინც ჩვენი მტრები იყო როდენმე, ისინი არ უნდა შემოუსვათ აქ. მერე ვეღარ გავაგებთ. კი, რა თქმა უნდა, კონტროლი უფრო უნდა გამკაცდეს, რომ ანუ ავიცილოთ საფრთხეები თავიდან. არასასურველი იქნება, რომ შემოვიდნენ, არ ვიცი. ხა ტურისტულად თუ შემოვლენ და წავლენ, კი ბატონო, რამდენიც უნდა იმდენი შემოვიდნენ. მაგრამ ისე რომ აქ დარჩნენ, ჩვენთვის საფრთხეა საქართველოსთვის.